მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენს წინაშე ხათერინა თავის ორქიდეებთან ერთად და ჩვენ კვლავ ხვდებით ვირტუალურ სივრცეში. კერძოდ წარმოგიდგენთ ორქიდეომანების არხს YouTube-ზე. და დღევანდელი თემა მინდა მივუძღვნა ორქიდეების გრუნტის დამუშავებას და ამ ეტაპზე მხედველობაში მაქვს მხოლოდ ფალენოფსისი, რადგან ფალენოფსისი არის ყველაზე მეტად გავრცელებული და პატივდებული მცენარე ორქიდეომანების ბაღებში და მათ შორის ჩემს ორქიდეების კოლექციაშიც ფალენოფსის საკმაოდ მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ამიტომ, რა თქმა უნდა, თუ მინდა რომ ჩემი ბაღნარი იყოს ლამაზი და ყვავილებმა გამახარონ თავისი ყვავილობით და თავისი კარგად ყოფნით, მნიშვნელოვანია, რომ სწორად შეურჩიო გრუნტი. თქვენ ეხლა მინდა ყურადღება გამახვილოთ ჩემს სამუშაო მაგიდაზე, ასე რომ ვთქვათ, ლაბორატორიაზე, ლაბორატორიის მაგიდაზე. აქ არის წარმოდგენილი ყველა ის მნიშვნელოვანი მასალა, რომელიც აუცილებელია ორქიდეების ფალენოფსისების გრუნტის შექმნისათვის. და ასევე, მეგობრებო, მინდა გითხრათ შემდეგი რა. ამ თემისათვის წინასწარ ვემზადებოდი, რა თქმა უნდა, დაკვირვებით, ჩემი საკუთარი გამოცდილების დაგროვებით და მანამდე, ვიდრე გადაწყვეტდე, რომ ზოგადად გრუნტზე ჩამეწერა, ერთი ვიდეო მქონდა მცდელობა რამოდენიმე სხვადასხვა ვიდეოს ჩაწერის. მათ შორის არის ორქიდეების გრუნტისათვის აუცილებელი ფიჭვის ქერქის მოპოვება დამუშავებაზე ვიდეო, ასევე ინფორმაცია ხავსების შესახებ და კერძოდ ინფორმაცია და ვიდეო სფაგნუმის შესახებ. ასევე მქონდა, მაქვს ვიდეოთა სერია ორქიდეომანების სკივრები და თქვენი ყურადღება მინდა გაამახვილოთ ორქიდეომანის სკივრი ნომერი 2, სადაც ეს ყველაფერი ასევე არის წარმოდგენილი და რა თქმა უნდა არის სხვადასხვა ვიდეოები, თუ როგორ უნდა დავამუშაოთ ორქიდეები გადარგვის წინ, როდის უნდა გადავრგოთ ორქიდეები და რა რისკები არის დაკავშირებული მაგალითად ორქიდეების გადარგვასთან. ასე რომ, სასურველია, რომ ეს ვიდეოები თქვენ ნახოთ, თუ ამისი სურვილი გექნებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დაათვალიეროთ შესაბამისი პლეილისტები არის ჩემს არხზე, ვიდეოები დალაგებული თემატიკის მიხედვით, ან ნახოთ ცალკეული ვიდეოები. ყოველთვის ვცდილობ, რომ დასახელებაში ფიგურირებდეს ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვა თემიდან გამომდინარე და ასევე ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახილის ნიშანი. ეს არის YouTube-ის დამატებითი ოფცია, ესე რომ ვთქვათ, და აქ შემიძლია ხოლმე და ვამატებ, რა თქმა უნდა, ყველა იმ ვიდეოს, რომელიც არის ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებული. ასე რომ, წირა მოსამზადებელი სამუშაოების შესახებ ინფორმაცია უკვე ვთქვი. მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი, თუ ეს ჯერ კიდევ არ გაგიკეთებიათ, დააკვირდით ვიდეოს ქვედა მარჯვენა კუთხეში იქნება წითლა სიტყვა subscribe ინგლისურად. თუ ეს სიტყვა წითლა და ანთია, ესე იგი ჯერ თქვენ არხი არ გამოგიწერიათ. შეგიძლიათ დააჭიროთ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ და ასე გამოიწერთ ჩემ არხს. ეს რას ნიშნავს? ნებისმიერი ახალი ვიდეო როცა აიტვირთება, ინფორმაციას თქვენ შეიტყობთ უმეტეს შემთხვევაში ელექტრონულ გზავნილების სახით ან სხვა საკომუნიკაციო საშუალებებით. მაშასე მეც აღარ გავაგრძელებ და კიდევ ერთხელ გთხოვთ გამახვილოთ ყურადღება ყველა იმ მასალაზე, რომელიც მაგიდაზეა დალაგებული და ვიდრე გადავიდოდე ორქიდეის გრუნტის დამუშავებაზე. კარგი იქნება, თუ გავიხსენებთ რა არის ორქიდეა. შემდეგი ფრაგმენტი მიეძღვნება ორქიდეების შესახებ ზოგად ინფორმაციას და რატომ არის ორქიდეის გრუნტი განსხვავებული ამ ზოგადი ინფორმაციიდან თქვენთვის გახდება ასე თუ ისე მეტნაკლებად გასაგები. მიუხედავად იმისა, რომ უმეტეს ჩვენთაგანს ჰიბრიდული წესით გამოყვანილი და კულტივირებული ორქიდეა აქვს სახლში, რადგან ზუსტად ასეთი ორქიდეები არის ჩვენთან და მთელს მსოფლიოში გაყიდვაში, ორიგინალურ იქნება ზოგადად ამ უმშვენიერესი მცენარის შესახებ ზოგადი ინფორმაცია მიმოვიხილოთ, თუ როგორია მათი ბუნებრივი პირობები, სადის ზრდებიან და რას წარმოადგენენ ეს მცენარეები. ძალიან საინტერესო და ჩემთვის გასაოცარი სტატისტიკა აღმოაჩინე ის, რომ ორქიდეებს აქვს უჭირავთ უფრო სწორად დედამიწის მწვანე საფარის 10%, ანუ ყოველი მეათე მცენარე არის ორქიდეა, რაოდენ საინტერესოც არ უნდა იყოს, და არსებობს 30,000 სახეობა. ჩვენამდე, რა თქმა უნდა, ერთეულები აღწევს. ყოველ წელს სახეობათა რიცხვი იზრდება ხელოვნურად გამოყვანილი, მაგრამ მცირდება ბუნებრივ პირობებში, რადგან უმეტესი მათგანი ორქიდეებისა წითელ წიგნში არიან შეტანილი და მათ განადგურების საფრთხე
მუქრებად. Მაგრამ ასეთ ათლუ ისე, ეს არის უმშვენიერესი მცენარე, რომელიც ჩვენს გულებს იპყრობს, არის ეპიფიტი, იგივე რაც სარეველა, იზრდება სხვა ცოცხალი ორგანიზმების ხარჯზე. ვერ ვიტყვი, არ მაქვს ინფორმაცია ის მცენარე ხე, უმეტეს შემთხვევაში პალმა ან ფოთლოვანი ხე, ფუჭდება თუ არა ფუჭდება ორქიდეის ზეგავლენით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან ლამაზი სანახაობა. ინტერნეტიდან მოვიპოვე ფოტო მასალა, იმ იმედით, რომ ეს არის მართლა ბუნებრივი პირობები და არა თქვათ რომელიღაცა ბოტანიკური ბაღი, ვარჩიე სპეციალურად ეს სურათები და იმედი მაქვს, რომ როდესმე მე მომეცემა თავად საშუალება, რომ აი ველურ ბუნებაში ნახო ეს უმშვენიერესი მცენარე. ანუ როგორც თქვი, ეს არის ეპიფიტი, უმეტეს შემთხვევაში იზრდება სხვა მცენარეებზე, თუმცა ზოგიერთი მათგანი გვხვდება ტორფში, ან ტორფიან ნიადაგში, გრუნტში და ასევე არის ეგზემპლარები, რომლებიც ჰაერზე იზრდებიან, მაგალითად ვანდები, და არის ეგზემპლარები, რომლებიც იზრდებიან წყალში. ზუსტად იქიდან გამომდინარე, თუ რა სახეობასთან გვაქვს ჩვენ საქმე, უნდა გავითვალისწინოთ გრუნტის შემადგენლობაც. როგორ გითხრათ და რაკი ჩვენ გვაქვს ჰიბრიდულ ორქიდეებთან საქმე და უმეტეს შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ფალენოფსისებზე, რა თქმა უნდა დღევანდელი ვიდეოც მიეძღვნება ფალენოფსისების გრუნტის შექმნას, თუმცა რამოდენიმე სიტყვა მინდა ვთქვა იმაზე, რომ ამ 30,000 სახეობაში არსებობს რამოდენიმე სახეობა, ორი ნახე უფრო სწორად. ერთი არის იბერია, ორქიდეა იბერიაკა, როგორც მას ლათინურად ეწოდება, და ორქიდეა კავკასია, და თქვენ ახლა ზუსტად აი ამ იმას ხედავთ ფოტომასალას, ქართულად Google-ის კაბასაც ეძახიან თუ არ ვცდები, და ძალიან მიხარია, რომ ამ 30,000-დან სულ ცოტა ორი მათგანი ჩვენს ტერიტორიაზე ხარობს და მინდა გითხრათ, რომ ისინიც სახელმწიფო დაცვის ქვეშ იმყოფებიან, ასე რომ ეს ბედნიერება მინდა გაგიზიაროთ. ეხლა გადავიდეთ უშუალოდ ორქიდეის გრუნტის შედგენაზე. თუ რა რეკომენდაციები მაქვს მე, როგორ უნდა გავაკეთოთ ორქიდეის გრუნტი და ამავე დროს რა გამოცდილება დამიგროვდა, ხოლო რაც შეეხება ორქიდეების შესახებ ინფორმაციის დეტალურ აღწერას, თქვენ შეგიძლიათ ეწვიოთ ძალიან კარგ ქართულ ენოვან საიტს, ყვავილები ჯით გაჩნდება დასახელება ვიდეოს ქვედა მარჯვენა კუთხეში, და ინფორმაციას თუ რა არის ორქიდეა, როგორ ხარობს, რა ბუნებრივი და კლიმატური პირობები სჭირდება და სხვა მრავალი ინფორმაცია, ამის შესახებ აქ წაიკითხავ ძალიან დეტალურად. მე უბრალოდ მეც აღარ გავჩერდი და გადავალ უშუალოდ გრუნტის შექმნაზე. ასე გამოიყურება ჩემი ორქიდეების სტელაჟის ქვედა მხარე, უფრო სწორად ჩემი ორქიდეების კაშპოები, და ეს ფრაგმენტი შემთხვევით ასე არ დავიწყე, იმიტომ რომ როდესაც საუბარი ორქიდეების გადარგვაზე და ორქიდეების გრუნტის შექმნაზე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ სისტემაში გვაქვს ორქიდეა ჩარგული. ეს არის ნახევრადახურული სისტემა, ანუ როდესაც ორქიდეა არის ჩარგული კაშპოში, მისი ფესვები მოთავსებულია ქოთანში და ქოთანს აქვს სადრენაჟე ნასრუვები, ხოლო შემდეგ ახლა მაგალითად თქვენ ხედავთ დახურულ სისტემას, მაგრამ დღევანდელი ვიდეო მიეძღვნება ნახევრადახურულ სისტემას, დახურულ სისტემაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ასე რომ მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება გამახვიდეს იმაზე, რომ ნახევრადახურული ეს არის სისტემა, როდესაც ორქიდეის ფესვები მოთავსებულია კაშპოში და კაშპოს აქვს სადრენაჟე ნასრუვები და მასში ჰაერს აქვს საშუალება, რომ იმოძრაოს და ტენი წყალი არ გროვდება, არამედ იწრიდება. პირველი და აუცილებელი, როდესაც საუბარია ორქიდეების გრუნტის შექმნაზე და ორქიდეის გადარგვაზე, რა თქმა უნდა, ეს არის კაშპო. თქვენ ახლა წარმოგიდგენთ კაშპოს ჩემთვის ყველაზე საყვარელ მოდელს, და რატო? ანუ არის გამჭრვალე, ქარხნული წესით დამზადებული, მას აქვს სადრენაჟე ნასრუვები. მე გვერდებზე ნასრუვებს არ ვუკეთებ, იმიტომ რომ ჩემ ბინაში არსებული კლიმატური გარემო ამას არ მოითხოვს. თუ თქვენ შემთხვევაში ხდება, რომ გრუნტი ვერ ასწრებს გაშრობას, რა თქმა უნდა, შესაძლებელია დამატებითი სადრენაჟე ნასრუვების
გაკეთება. ეს კაშპო მიყვარს რატომ კიდევ ხო როგორ ცხედავთ აი აქ არის შუაში ამობურცული ნაწილი ეს კიდევ დამატებით ფესვებს უკვე ღრმად აწვის ჟანგბადს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის რომ ფესვმა ისუნთქოს. Ну, ყველა კაშპო ესეთი არ არის, ზოგს აქვს ეს შემაღლებული ადგილი, ზოგს არ აქვს, მაგრამ მათი ძირითადი გამაერთიანებელი მახასიათებელი არის ის, რომ ეს არის გამჭვირვალე თხელი პლასმასის მასალა სადრენაჟე ნასრუდებით. კაშპოს სიდიდე დამოკიდებულია ორქიდეის ფესვების რაოდენობაზე. თქვენ ახლა სტანდარტულ კაშპოს ხედავთ ეს მაღაზიაში შეძენილი ორქიდეიდან დამჩა. ანუ კაშპო და ყველა ის მასალა, რომელსაც ახლა ჩემის ლაბორატორიაში ხედავთ, არის უნდა იყოს წინასწარ გარეცხილი, დამუშავებული და დეზინფიცირებული. დეზინფექციას ძირითადად ვაკეთებ უკვე გაუზავებელი წყალბადის ჟანგით. გავშლი, დავასხავ წყალბადს და ველოდები როდის გაშრება. ანუ ამ მასალის წინასწარ დამუშავებას ერთი დღე მინიმუმ სჭირდება, რომ ეს ყველაფერი გაირეცხოს და ეს ყველაფერი გაშრეს და შემდეგ დეზინფიცირდეს და გაშრეს. უბრუნდები ისევ კაშპოს. ბუნებრივია პირველი, რასაც მე ხელთ ვიღებ, ეს არის კაშპო და შემდეგ ვიწყებ ამ კაშპოში ორქიდეის განთავსებას. და როგორც ვთქვი, კაშპოს ზომა დამოკიდებული არის ორქიდეის ფესვების რაოდენობაზე. დავუშვათ, რომ ჩვენს ხელთ გვაქვს სტანდარტული ორქიდეა ფესვების სტანდარტული ზომით და ეს კაშპო ჩვენთვის ასე თუ ისე ესეთია მისაღებია. ანუ რას ვაკეთებთ? მას შემდეგ, რაც ორქიდეას წინასწარ დავამუშავებთ და ორქიდეის დამუშავების შესახებ ძალიან გთხოვთ, რომ გაეცნოთ მასალას ჩემს არხზე, ასევე ძალიან კარგი სტატიები არის ყვავილების მოვლა ჯიზე, აუცილებლად ეწვიეთ ამ საიტს. მას შემდეგ, რაც ჩვენ ორქიდეას დავამუშავებთ, ვიწყებთ ორქიდეის გადატანას კაშპოში. ანუ გასუფთავებულ კაშპოში ვდებთ ორქიდეას და დაახლოებით ფესვებს ვათავსებთ ესე. შემდეგი, რასაც მე ვაკეთებ, ეს არის ვიდრე დავიწყებდე ქერქის ჩატანებას აუცილებლად კაშპოს ძირში ყრი. ეს არის პემზა. პემზას. აქ მე მაქვს კერამზიტი, აქვე მაქვს პემზა, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია, უფრო მნიშვნელოვანია პემზა. ორივე მასალა არის ვულკანური წარმოშობის, ესე რომ ვთქვათ, ნაერთი ნივთიერება. კარგად იგროვებს ტენს, ნელ-ნელა აორთქლებს, ასევე ძალიან კარგი ჟანგბადის გამტარია. პემზის გარეშე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ორქიდეის გადატანა კაშპოში, მაგრამ მე ამას ვაკეთებ და რატო? ეს არის ჩემი ერთ-ერთი ულამაზესი და უჯიუტესი ორქიდეა. ის რომ ლამაზია, ამაზე თავად მეტყოლებს, მაგრამ ის რომ ჯიუტია, ამას გაგიმხელთ მე და რატომ? იმიტომ რომ აი ამ ორქიდეას რამდენჯერმე ჰქონდა მცდელობა სტელაჟიდან გადმოვარდნის. უბრალოდ ფოთლების სიმძიმემ გააკეთა ის, რომ გადმოყირავდა და გადმომივარდა. ჩემ და საბედნიეროდ გადარჩა, ფოთლები არ მოემტრო, მაგრამ აი ხო ხედავთ, როგორი ორქიდეა. პრინციპში შესაძლებელი იყო, რომ მთლიანად გადამტრეულიყო. ამიტომ რას ვაკეთებ? ქოთანში დატანებული მაქვს, რა თქმა უნდა, პემზა, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ პემზამ შეძინა სიმძიმე ქოთანს, მაინც მიწევს ჩემი ურჩიგოგოს მიბმა სტელაშზე. ასე რომ, პირველი მიზეზი, რის გამოც მე კაშპოში ვყრი პემზას, ეს არის ის, რომ მინდა ქოთანი იყოს მძიმე. როგორ ვაკეთებ ამას? რა თქმა უნდა, ჯერ უნდა ჩავდოთ ორქიდეა, ხო წარმოიდგინეთ, რომ ეს არის ორქიდეის ფესვები და შემდეგ უნდა მოახერხოთ ამ ფესვებს შორის პემზის ჩაღრა. ვიღებთ საშუალოს და ოდნამსხვილ ფრაქციას. აი ესე ჩავყრით. კარგი იქნება თუ თანაბრად იქნება განაწილებელი, უბრალოდ თუ ჩვენ გვინდა მოახდინოთ ის ეფექტი, რომ მცენარემ დაიჭიროს წონასწორობა, უნდა განაწილდეს თანაბრად. ესე აქ იქნება, აი ესე ბუნებრივია ორქიდეის ფესვები. ანუ ეს არის პირველი მიზეზი. რა თქმა უნდა, პემზის ნაცვლად შესაძლებელია გამოვიყენოთ კერამზიტი,
Մասաց իգիվետ վիսեբեբի ակ հայրսատ արեպս տենսինան չունեպս մագրամ, մե վարջև պեմսաս գիտը վերթի միզեզիս գամոմ, տեղատք են թաներթատ մինտա գավակետո էքսպերիմենտի։ Չոլ է բրիվի ծղալի, Կերան զիտի տիվտի վեպս, ավի ոտի գիվ է պրակցիս պեմզիս կենչի, ման ես պրոցոտա դիդիա, ուպրո պատարասավի խեպ, այի ես, պեմզա չավակտ է, դա ռոգործ խետատ պեմզա չայից իրա։ Ես էպեկտի մեխմարեպա ասև է ռոտեսաց վաղթե նորքի չալագեպուլի ապ եմզիս գենչեմի աղատիվտի վեպս դա աղար գիրատեպա, անու ձիրթատի որի միսեսի մակ, հերթի իսրոմ ծոնածորովա դա իծուաս դա արգատմով արդես մծենար է, թարոյիքն է բայս տուստելաժի, դա մեոր է առամող կերամզիտից ասետույս է խելմիսացտոմիա, մե ուրջև ռեկոմենդացիաս պեմզաս, կամոյի գենետ պեմզա, այսարով մեկ ուպրոպես այս չեմի նոուհաու, ռոմեսաց թամամատա թավիսուպլատ գիզի արեպտ։ Շեմ դեկի այուցիլեպելի էլեմենտի արիս պիչույս կերքի, եղվակ օրի Երջ չեմ թխոշի միջաղրելի ով հոլոտ կերքի, դա մեր որոշ չեմ թխոշի տորպի դա կերքի։ Թուտք են չէ կուտատ տորպիանի կերքի, տորպի թավիս թավատ ծուտի առարիս մագրան մի սիտի դիրա ուդենովա իծոս պեսոբիս լպովաս։ Մեգոբրեպո օրքի դեպի թավիս բունեբրը բիրոբեպշի պիչուևզ է արիս դեպիան։ Թրոպիք էպշի պիչուի առարիս հացխվա ծիցվովանի ծենար են, թուվիք խելոն ուրատ արիքնը դարգուլի, մագրամ պիչույս կերկս ակուսրաղաց գարգոր պոտլովանի ծենարեևիս կերքևի, մագրան պիջույսագան գանսխովիս պոտլովանի ծենարիս մերքնիդան կերքի սածրովա արիս էր թուլի։ Դարա չէ խեպաց իծուեպշի որլազը կարգի արիս պիջույի, դատկան մաշի նագրեբի շեմցոլովի դա ձալիան դավալի տեմպիտ պուջվեպա, ձալիան նելալ պեպա, ես միս գրձել վադիան ու ասաց ուզրուն ալգոպս, այսերով թուտք են շեսած լվերի կակութրոմ մոյ բողոտ մուխիս կերքի, արգիս կերքի, խոմ կարգի թուարադա պիջույս կերքի, սխամ մերքնիս նախշիրի, միսի մոպորպա սատ մողտ մատիրիա, կայիթալեսին էտ հեկոմենտացիարոմ ակ արմտա արսեպով ես նարդու պրոդուկտերը, ես ձալիան իշնելովանի է, դա մասաս ճիտեպը դեզինպեցիը, էրքի կոտմիսատույս ալբատ սակմարիսի այս ռաոդենովա, էր ամսիպիս պատարա պրագմենտեմի դը նամսխոյովի ատգան մաս ռոգոստուկի ապս ծղլիս շեն արջունեմի սալեն կարգի թվիսեպա։ Դա ու բրունդետ կերքս, մեր ոգոր վիկցելի, ատգան մակուշ է ձեմիլի, դա մակուշ չանց միր դամու շ
არის რა თქმა უნდა ხის ქერქი, ნახშირი და შეგვიძლია ჩავამატოთ კერამზიტის, ამ შემთხვევაში უკვე კერამზიტის პატარა ნამსხვრევები. ჯერი მიდგას ფაგნომის ხავსზე და აქ არის ფაგნომი ორ იპოსტაში, ფაგნომი მწვანე და ფაგნომი გამხმარი და მათი გამოყენება ცალ-ცალკე, რა თქმა უნდა, და ერთადაც შესაძლებელია, არის ძალიან რეკომენდირებული ორქიდეების გრონჩი. ფაგნომზე აქ მე არ გავჩერდები, ვიტყვი რომ ეს არის ძალიან კარგი, თითქმის შეუცვლელი საშუალება და ორქიდეების გრონჩი გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ ფაგნომი და არავითარ შემთხვევაში სხვა ხავსი, რადგან სხვა ხავსი ლპება და ეს გამოიწვევს გრუნტის გაფუჭებას. რა რაოდენობის ფაგნომი უნდა გამოვიყენოთ? აქ არის შემდეგი ტიპის რეკომენდაცია. მეგობრებო, ფაგნომის რაოდენობა დამოკიდებულია ორქიდეის ფესვების რაოდენობაზე. რაც უფრო ნაკლები აქ ფესვი, მით მეტი ფაგნომი უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ არ უნდა გადავაჭარბოთ, იმიტომ რომ თუ ფაგნომმა შეინახა ტენი და ეს ტენი იყო ზომაზე მეტი, რა თქმა უნდა ფესვები გაფუჭდება. ამიტომ თუ ორქიდეას აქვს ბევრი ფესვი, ის თავის თავში თვითონ დაიგროვებს ტენს და მას დახმარება აღარ სჭირდება. მაგრამ თუ ორქიდეას აქვს ცოტა ფესვი, რა თქმა უნდა ვეშოლებით ფაგნომს, ფაგნომს ვანაწილებთ, როგორ ვთქვა, და კაშპოს მთელს პერიმეტრზე და უკეთესია თუ ფაგნომს გავანაწილებთ უფრო კედლებისკენ ახლოს, რადგან მასაც თუ მწვანეა სჭირდება ფოტოსინთეზი რომ განვითარდეს და მეორე რომ მოხდეს მალე ამოორთქლება წყლის, დიდხანს არ შეინარჩუნოს თავისი ტენი და რა თქმა უნდა კარგი იქნება კაშპოს ზედაპირთან ახლოს. ისევ და ისევ იმ დანიშნულებით რომ კარგად მოხდეს ტენის გადანაწილება კაშპოში. ბევრი არ გვინდა ფაგნომი. თუ ჩვენ მაგალითად დაფესვიანებას და რეაბილიტაციას უკეთებთ ორქიდეას, რა თქმა უნდა, მთლიანად ფაგნომში კეთდება ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც საუბარია გრუნჩის ფაგნომის ჩაყოლებაზე, მაშინ ეცადეთ, რომ ფაგნომი იყოს კაშპოს კიდევთან ახლოს და ზედაპირთან ახლოს. ძალიან კარგია, მას აქვს ძალიან ბევრი უნიკალური თვისება, როგორც თქვი, აქ არ გავჩერდები, ცალკე ვიდეო არსებობს და შეგიძლიათ ნახოთ. შეკითხვა მას, როგორ მოვიქცეთ სხვა ხავსების შემთხვევაში, შეიძლება თუ არა სხვა ხავსების გამოყენება? სხვა ხავსების გამოყენება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ზემოდან დეკორის თვალსაზრისით. ეს ორქიდეა არ არის, ну, უბრალოდ ერთ-ერთი ჩემი ექსპერიმენტია, ახლა თქვენ ხედავთ გვიმრებს და ზემოდან არის ხავსი, არა ფაგნომი, არამედ ის ხავსი. და თუ ჩემო ექსპერიმენტმა გაამართლა, აუცილებლად ამას წარმოგიდგენ, აქ არის ონციდიუმის ბებერი, ონციდიუმის ფსევდობულბა, იმედი მაქვს რომ გაიღვიძებს. ასე რომ თუ ჩვენ სხვა ხავსებს გამოვიყენებთ, გამოიყენოთ მხოლოდ და მხოლოდ ზემოდან და ისიც არ უნდა იყოს ჭიდრო დაფარებული, რადგან სხვა ხავსებს ფაგნომისაგან განსხვავებით დიდი ვენტილაციის უნარი მაინდამაინც არ აქვს. თუ საერთოდ შევიკავებთ თავს, ხო კარგი, მაგრამ ხომ გვინდა რომ კაშპო ქოთანი იყოს ლამაზი? ახლა აქ მე სამი სახეობის გვიმრა გამომივიდა და აგერ აქ არის ონციდიუმი, არის ულამაზესი, მაგრამ გვიმრა განსხვავებული მცენარეა. ეს არ არის ორქიდეა. ვიყენებ თუ არ ვიყენებ გრუნტის მომზადების ამ წეს მეთავად? ეს არის ლეგიტიმური შეკითხვა და ჩემი პასუხია, რა თქმა უნდა, ვიყენებ. მაგრამ რა კი ჩემი მეთოდი არის შემდეგი, რომ სანამ რაიმე ხილულ შედეგს არ მივიღებ, არ ვაზიარებ ინფორმაციას, ხდება ისე, რომ რაღაც თემების გაზიარება მიწევს ხოლმე გვიან. მაგალითად, გრუნტის მომზადების ეს წესი, რომელიც მთელი ამ ვიდეოს განმავლობაში ჩავწერე, გამოვიყენე მას შემდეგ, რაც ჩემმა გოგოებმა დაიწყეს, დაასრულეს უფრო სწორად ყვავილობა და დაიწყეს მოსვენების პერიოდი. გადავიტანე ალბათ დაახლოებით 2 თვის წინ. ეს არის ორქიდეა, რომელმაც გამოიტანა საყვავილო ღერო და ეს არის მისი სახლის ყვავილობის მეორე ჯერი და ეს არის ჩემი ნაშვილები ორქიდეა, ჩემი ჭკვიანი გოგოები, წინა გოგონასაგან განსხვავებით. ესენი კარგად იქცევიან და მოასწრეს კიდევაც საყვავილე ღეროს გამოტანა. ამ კაშპოში უფრო სწორად დიდათ არ ჩანს, მაგრამ აი აქ განახეთ, ჩანს პემზის კენჭები, რომელსაც ვაყოლებ კაშპოს ძირში იმისათვის, რომ კონდეს კოთან სიმძიმე, ორქიდე არ გადმოყირავდეს და არ ამოტივტივდეს მორწყვისას. და ასე რა თქვენ ხედავთ, კერქსაც
Սպագնումսած դա գիտ է վերթի ուծնավրի ամունդաշի ամչնիոտ իդեյաշի, այս ես, դիախ չեմ ամեկ ոպրեպով ես արիս գույմրիս պոտոլի, ասև է որկիտեիս գրունտիս շեքմնիսաս մե վիղենև գույմրիս պոտլեպս, դա ես արիս չովլեպրիվի գույմրա, դասավ լեջի կերով սարևելատ իզրտեպա, այս է մոյ պով է տոտեպի, կավաշր է, այս արիս գույմրա, անխմարի տոտեպից մովտեղ է, ծանի տոտեպից մովտեղ է, կավաշր է չտիլշի, այս ծանի տոտեպի, այս արիս չեմի ոտախիս գույմրիս պոտլեպի, ջերարգամը մի գենևի է, ուբրովոտ չգնեմ ատա մովամտրույ է, մասած կավաշով, դա ասե պատարա պրակցիե� Գվիմրիսատվիս սարսվու գարեմո թիտքմիս իսետիվի արոգորի ծորգիտեիսատվիս, մասաց ախասիատեպս էպիպի դուրի թույսեպեպի, թումցա գվիմրա միծ աշտակում չի իզրտեպա, ասև է ձալի ենք արգատ խարոպս կետ լեպսեք գույմր է բիր պոստորոտ ռում ընբիցուկ է, չէ մի սախլես պիրով էպշի խարոբ է, նաք սամի գույմրա, նագրամիսինի մե որքի դե էպշի արգամում իղ ենեբի է, այյամիս գամող են է բասուհապիր էպ մումավալշի, խո, իս չէ մի, անցի նախ է ինպորմացիա, ռատքմանդա ինտերնետ չիրո գույմիսական դամզադրբուլի տորպիարի սակմավոտ մաղալի խարեսխիս, տորպիարը գրունդի սակմավոտ մաղալի խարեսխիս դարստույիս է իապի, ռատքմանդա ամ գույմրազի առայիս դա որկիտեիս պեսովի գույբեպա, ագեր որիտվիս շետեքսած սախեզ է խետատ։ Ես էրտի դա մե որ է, այդխը մեր շավիծին որկիտեիա, ռոմելցուկ է գադարգուլի մակս, դա մաշի շեղամչներով մամոյիզար դա կոտանշի պատարը դա այդ խոբա իմ պատի աշի որքիտեիս տորպի դամզադեպուլի ոմաչորիս գույմրիսագան ռամուր դեն մի ադամիանմը վեիսբուկսը դացարարով մատաց կոտանշի շիամչնի ես գույմրադա մաշին գամիչտա ես մուսազ ռեպարոմ ոդենում իսաս զոմար, ամխելա, ռատգան ամշանտ խոաշի ահուցիլեպելի ավ ինտելիացիա դա, ռատգման ունդա մե խշիրա դա արպցղավ չեն մորքի դեպս, դա էսաց խլսուց խոպսրով այի ամ մետոդմա գամարդլա, զոգադա թորքի դեպս կամոյի տանես սաղավուլը խերոյպի տա, ձալիան դիդի իմ է դիմակուսրոմ ու ախլոյս մոմովալշի չէ մի գոգոյպի գամախարև են, դա ռատքման ունդա ծարմգիտ կենտ մատ խավիլ էպ ստկենց։ Համդեն խանշի ունդա գամոյությալու որ ձերիցա չիրտխել, ան սամցելիցա չիրտխել։ Սխա շեմ տխոյովից արսեպոս ռատքմանդը մագրա մեր է վիծախի սաշուալոտ ռա ռեկոմինդացիաս իձլևիան սխա ու պրոգամուցլի որքի դեղմանևի։ Հատոմ արիս գրունտիս գամուցլա կերքի, սպագնումի, պոտոլի, գվիմրա, նախշիրի թու ասե շեմ դեկ, դրոթը գամալով աշի ծղլի զեմոքմեդևիտ իծղեպս լպոբաս։ Հատքման ունդա լպոբիս պրոցեսի թավիս թավատ ծուդի առարիս։ Հատգան ամ դրոս թու պրոցեսին իմ դինարով ճանսաղատ, գամոյի խոպա որքի դեպիսատույս տա զոգադատ էպիպի դեպիսատույս աուցիլեպելի նիվթի երեպեպի։ Ես իքնեպա կալիումի, պոսպորի, մագնիումի, ազոտի,
ეს ყველაფერი არის ის, რაც აუცილებელია ორქიდეისათვის. წარმოიდგინეთ მაგალითად ვანდა, რომელიც ჰაერში იზრდება ხეებზე. როგორ გგონიათ, როგორ საზრდოობს ეს ორქიდეა? მასაც ხო სჭირდება იგივე ფოსფორი, ნატრიუმი, კალიუმი და ასე შემდეგ და აზოტი, რომ განვითარდეს. როდესაც ხდება ამ ორგანული ნივთიერებების ლპობის პროცესი, გამოიყოფა აირები, სადაც აი ამ ნივთიერებების კონცენტრაცია არის მაღალი. ფალენოფსისების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საუბარი აირებზეც არის და უშუალო შეხებაზეც, რადგან ფალენოფსისის ფესვი ამ ნივთიერებას ეხება, გრუნტს ეხება, უბრალოდ. ანუ მე რა მინდოდა მეთქვა, რომ ლპობის და სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, გახრწნის პროცესი ეს არის აუცილებელი ბუნებრივი პროცესი, რაც იწვევს საკვები ელემენტების გამოყოფას ორქიდეისათვის გრუნტში, მაგრამ როდესაც ეს პროცესი ან საერთოდ ამიმდინარეობს, ან პროცესი ძალიან ინტენსიური ხდება, ერთ შემთხვევაში თუ ორქიდეა შიმშილობს, მეორე შემთხვევაში იწყება ძალიან უცნაური ტერმინი ქვია ამ ყველაფერს, თვითლიკვიდაცია, როდესაც ორქიდეას ფესვები ფუჭდება, ლპება და ორქიდეა იწყებს გაფუჭებას, აღარ საზრდოობს. ანუ ჩვენ უნდა მივაღწიოთ იმას, რომ აი აქ, აი ამ გარემოში, რომელიც არის როგორც თქვით ნახევრად დახურული სისტემა, ამ გარემოში ბიოლოგიური, ფიზიკური თუ ქიმიური პროცესები მიმდინარეობს ზომიერად. და ზომიერება ხშირ შემთხვევაში ჩვენი საკონტროლებელია და კონტროლს ჩვენ ვახერხებთ, როგორც წყლის ადეკვატური მიწოდებით, ადეკვატური მორწყვით, ასევე სასუქის ადეკვატური მოხმარებითაც. როდესაც ეს გრუნტი კარგია, მას ორქიდეას არ სჭირდება დამატებითი რაღაც სხვადასხვა სასუქების მიცემა, მაგრამ ჩვენ მაინც ჰიბრიდებთან გვაქვს საქმე, ამიტომ გვიწევს ხოლმე გარკვეული უსაფრთხოების დაცვა და გარკვეული საკვები ნივთიერების და სასუქების იქნება თუ დანამატების მიწოდება. ეს არის აუცილებელი, მაგრამ მეგობრებო, რაც არ უნდა ვთქვა მე, რაც არ უნდა თქვა სხვა ორქიდეომანმა, იქნება ეს პროფესიონალი თუ გამოცდილი თუ გამოუცდელი და მოყვარული, როგორც მე ვარ, ორქიდეები უფრო კარგად ამბობენ ვიდრე სხვა დანარჩენი ადამიანები. შეისწავლეთ თქვენი მცენარეები, თუ ისინი დიდხანს გყავთ, გაქვთ მით უმეტეს, ორქიდეებით საუბრობენ და გეუბნებიან, როდის რა უნდა მიაწოდოთ. მაგრამ მაინც რა კი არის რეკომენდაცია, დავიცვათ ორ წელიწადში ერთხელ. პირველად ორქიდეას გრუნტს უცვლით მაშინ, როდესაც ან ყიდვისთანავე ვცვლით, ან მუსონების პერიოდში, და შემდეგ უკვე ვაკვირდებით 2 წლის შემდეგ ან 3 წლის შემდეგ, თუ აუცილებელი იქნება გრუნტს უცვლით. მაგრამ თუ მანამდე აი ეს ქიმიური და ბიოლოგიური პროცესები წავიდა ძალიან ინტენსიურად და დავინახავთ, რომ ორქიდეის ფესვებმა დაიწყეს ფოს გაფუჭება, არ ველოდებით, რა თქმა უნდა, საშუალო სტატისტიკურ მაჩვენებლებს. ეს მინდოდა სულ მეთქვა, იმედია, რომ იყო საინტერესო, ინფორმატიული. არ დაგავიწყდეთ ჩემი არქის გამოწერა, ასევე ეწვიეთ ძალიან საინტერესო ქართულენოვან ვებსაიტს ყვავილების მოვლაჯი, რაც იგივეა ყვავილებიჯი. შემოგვიერთდით Facebook-ზე სხვადასხვა გვერდებზე, იქნება ეს სხვა ყვავილები თუ ორქიდეის მოყვარულთა გვერდი. ძალიან მოხარულები ვიქნებით თქვენი სტუმრობით და ყველაფერი ეს გაკეთებულია იმისათვის, რომ ჩვენ ერთმანეთს გაუზიაროთ გამოცდილება, რომ სამყარო იყოს უფრო ლამაზი.